მოგესალმები, ჩემი დღევანდელი სტუმარი სიმღერებს მეშვიდე კლასიდან წერს. Ჰიტების შექმნაც ადრე დაიწყო. Ბევრი ქალისთვის ეს ავტორ-შემსრულებელი ძალიან ძვირფასია, რადგან თვლის, რომ ესა თუ ის სიმღერა კონკრეტულად მას ეძღვნება. Mașase, საყვარელი ჰიტების ავტორ-შემსრულებელი, კომპოზიტორი ნატო გელაშვილი, ფარული კონვერტის სტუმარი. Ოვიდი, ნატო, ჩვენთან სტუმრობაზე არაერთხელ შეიკავე თავი, როგორც ვიცი. Საერთოდ დიდად არ წყალობ გადაცემებს და საერთოდ არ მიყვარს აჭრელება ეკრანზე და აქედან გამომდინარე დიდი მადლობა. Მაინც მოხვდი, ხო ხედავ? Ჩვენ შენი სიმღერების სათაურები სარჩულად მიუსადაგეთ შენს ცხოვრებას და ნახე როგორი თემები ავარჩიეთ თემები ეკრანზე. აყვავდება როცა ნუში. ღვინოს დავლევს ალხინოს. Იყო არა იყორა. Სევდისფერი ქალი. Მოდი ვნახოთ პირველი თემა. Რატო ვნახოთ? ლაღი გულიანი ნატო გელაშვილი ბნელ და გაყინულ 90-იანებში გამოჩნდა და საკუთარი სიმღერებით დუხჭირი ცხოვრება გადააგორებინა ხალხს. Თუმცა დიდი ხანი არავინ იცოდა, ვისი იყო ეს გულში ჩამწდომი სიმღერები. ასეა. Ეგრე იყო. Მაგრამ მოდი სათავიდან დავიწყოთ. Შენ მუსიკალური განათლება გაქვს? Რა თქმა უნდა. 7 კლასი დაამთავრე სკოლაში და დაწერე ორი ჰიმნი, როგორც ვიცი. Არა, 7 კლასის დამთავრება არაფერს არ შვება. Სულ არ დამემთავრებინა, მაინც დავწერე. ნოტით არ დამიწერია მე და მუსიკალური განათლებით არ დამიწერია, ეს იყო უბრალოდ შინაგანი. გენეტიკურად მთელი ჩვენი გენი მღერის და გამომდინარე რომ мама იყო საოცრად ნიჭიერი ადამიანი, უკრავდა ყველა ინსტრუმენტზე, მღეროდა ფანტასტიურად. სიმღერის ნაკლებობა არ იყო ჩვენ ოჯახში. Ძალიან პატარამ დაიწყე დაკვრა. Რა ჰიმნი დაწერე სკოლაში? Პირველი სიმღერა დავწერე სიყვარულზე, იყო თეთრი მაისი. აჰა. იმდენად შეიყვარა ყველამ, რომ დირექტორიც კი მღეროდა. არ გადამბრიო. Რა თქმა უნდა, მაშინ ეგეთი სიტუაცია იყო და ეგეთი სისტემით მუშაობდა სკოლები, რომ ყველგან იყო მუსიკალური ანსამბლები. Ჩვენ ვიყავით 4 გოგო კვარტეტი, რომელიც გავდიოდით ოლიმპიადებზე იმ პერიოდში და ეს 4 გოგო მოკეთ ვიმხობდით თავზე ამ შენ გიმს. ყველა მღეროდა. Მერე მოხდა ისე, რომ მეორე გიმნი რაც შეიქმნა, ეს იყო მაღალკლასელები, სადაც ანუ ჩემი სამეგობრო სწავლობდა, ანუ ამ ჩვენი კვარტეტის წევრებიც, დამამთავრებელი კლასი იყო რა და ანუ მათი წასვლა იყო ჩვენთვის, ჩემთვის პირადად სიცარიელე რა სკოლის და დავწერე სიმღერა, ანუ ზარები გუგუნებენ სკოლას ეძღვნება და ნუ მე თაობები გადიოდა ამ სიმღერით სკოლიდან. Რას ლაპარაკო? Მე ვიცი რომ შენ დაწერე რეკვიემი და მიუძღვენი 9 აპრილს. აი, რასაც ქვია თავისი თელი წესებით, სანქტუსებით, აგნუსდეებით, აი ეს ლათინურად დაწერე თუ უბრალოდ მუსიკა დაწერე? Არა, არა, მუსიკა დავწერე, არაფერი არ ვიცოდი, ია გეუბნები. მოდერატოც არ ვიცოდი და დოლჩეც არაფერი არ ვიცო, არაფერი აბსოლუტურად. ის მოტრფიალი არა ვარ, მიუხედავად რომ კონსერვატორია დავამთავრე. Სულ იყო ჩხუბი ჩემთან, ჯერ კიდევ პატარა რო ვიყავი, მასწავლებისო ჩაიხედა ნოტებში. Ანუ მე რო გამირჩევდა მასწავლებელი ნაწარმოებს და მოვისმენდი, უკვე ნახევრად უკრავდი ზეპირად. მაინც ვერ მივეჩვიე, ადამიანი დაუბერდი და ვერ მივეჩვიე ნოტებს. არ მიყვარს. არ გიყვარს შენ არახა ნოტის მოტრფიალე? ხო, არა ვარ, ნოტის ვარ, უფრო ყურის მოტრფიალე და ასე ვთქვათ, შინაგანი ხმის. შინაგანი ხმის. რომელი იყო შენი პირველი ჰიტი? აი რომ სრულიად ჩემი სკოლის თაობას რო კითხო, რა თქმა უნდა გეტყვია, რომ ეგ რა დროს ჰიტია, ჩვენ გქონდა ჰიტი თეთრი მაისი. დადგა თეთრი მაისი. მე ძალიან განვიცი. მომერია უშენობისებდა. Мере უკვე იყო ტექნიკუმის პერიოდი, მესამე მუსიკალური სასწავლებლის, სადაც უკვე წამოვიდა და წამოვიდა იყო ყვავილების დედოფალა. ეს არის იმ პერიოდის სიმღერა. ყვავილების დედოფალა. ეს ვეღარა შენია, შენი სერტი ლამაზია. და იცი როგორი ჩვევა მაქია, შეიძლება ბავშვობის დროინდელი სიმღერა დღეს გავაჟღერო. ანუ მე არა მაქვს ჩვევა რომ მაშინვე უნდა გაჟღერდეს. ყველა სიმღერას თავის ბედის წერა აქვს რა. ვერ გაიგებ რა როდის იწერება, ან რომელი ძველია, რომ პრინციპში დაწერას, რასაც ქვია, აი წერას ნატო მორჩა ძალიან
atara asakshi. Slobara. Titkmis 25 წლისა მე შემოქმედება მორჩი. ხო და აი გარს მე კანტიკუნტა 2 წელიწადში ერთხელ 3 წელიწადში ერთხელ ამატებდი რაღაცას. ეგ არის საოცრება, იმიტომ რომ მე არ მეგულება არავინ საქართველოსში ან მსოფლიოში რომ 18 წლის ასაკში შემოქმედებითი საღამო მოეწყო. კი, იყო ეგეთი გულანშაროში და საოცრა ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა ამ საღამოს, იმიტომ რომ ეს იყო ადგილი სადაც დადიოდა სრულიად თბილისის ნაღები. Ნაღები რატო ვამბობ, ადამიანები ვისთვისაც მუსიკა იყო ყოველთვის ზე აღმატებულება. მათთვის არ ქონდა მნიშვნელობა ვინ იყო ეს პატარა გოგო, უბრალოდ იყო დიდი ინტერესი რომ კეთდებოდა. Ну წარმოიდგინე 17 წლის ვიყავი თუ 18-ის, მაგრამ მონაწილეობდა ყველა. ლიზა ბაგრატიონი, შაკო ჭეიშვილი, ტრიო სიმი იწყებდა, ფორტე, მე ჩემი სექსტეტი მყავდა. Ну აი ოღონდ საოცარი საღამო და ესწრებოდნენ საკმაოდ ისეთი მუსიკოსები, კომპოზიტორები. ნუნუ გაბუნიავა, ჟაზარაშვილი და მოკლედ ძალიან სერიოზული საზოგადოების წინაშე წარდექი 18 წლის გოგო, კი. ხო და მაშინ რაც ყველაზე მეტად დამამახსოვრდა და ნუ ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი სტიმული ალბათ ცხოვრებაში, როცა მორჩა საღამო, ძალიან აჟიტირებულები იყვნენ ყველა, იმიტომ რომ ალბათ არელოდებოდნენ, იმიტომ რომ თან ყველაზე გასაკვირის იყო რომ ტექსტიც ჩემი იყო და მუსიკაც. მე მახსოვს ძალიან ისეთი აჟიტირებული, მეო სიტყვა მინდა ვთქვაო, ბატონმა ვაჟამდა რომ ავიდა თქვა ესეთი ფრაზა, რომელიც ჩემ ცხოვრებას ესე ლაიტმოტივად გაყვა რა. და მაშინ თქვა რომ ეს გოგონა არ გავს არავის, ისგავს თავის თავს. Ну, ეს იყო, ეს საერთოდ მუსიკოსისთვის ყველა ჯილდოზე დიდი შეფასება. 95 წელს უკვე შენმა სიმღერამ აიღო გრან-პრი. სათხდებოდა ეს ფესტივალი? სათხდებოდა ბათუმში. ბათუმში. ძალიან სერიოზული ფესტივალი იყო. მე არც მახსოვს ეგეთი ფესტივალი ამ ფორმის და იყო ესეთი სამეული, ბოლოს რჩებოდა პირველი ადგილი, მეორე, მესამე და იყო გრან-პრი. ჯერ იყო პირველი მადლიანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიმღერა დარჩა ბათუმში. სწორი გათვლა იყო, იდეალური გათვლა იყო. ჩემ და გასაკვირად მე ყველაზე პატარა მონაწილე ვიყავი და როცა შევდიოდით შესასვლელში უკვე ბოლო კონცერტი იყო, ბოლო საფინალო, ისევ შემხვდა ბატონი ვაჟა. ჟიურის წევრი იყო ბატონი ვაჟა ბიძინა კვერნაძე. Ну ძალიან სერიოზული დონის ფესტივალი იყო. Ну მუსიკოსების ხრივ ღირებული. Da, მითხა რომ შენო გულნატკენიო არ დარჩებიოდო. Ну ვიფიქე ეტყობა რაღაცა, ხო ჯერ ვარც ფიქრობ რა. ხო და აი ყველაზე ისე ნათლად მახსოვს ეს მომენტი, იმიტომ რომ გამოცხადა მესამე ადგილი. მესამე ადგილი არა, მეორე ადგილი არა, პირველი ადგილია და მე ვიფ გულში ვიფიქე რომ ეხა და გრან-პრი აცხადებენ ნატო გელაშო. შენს ბათუმს ვერ ვიშეცვლის ვერავე რადავე. ბათუმს უმღერის ხო? ია წარმოიდგინე, მახსოვს როგორ ბღაოდი, ოღონდ სრული სულ კანკალებდი და მახსოვს პირველად ჩემ ცხოვრებაში ჩემს გარშემო იყო ტელევიზიების კასტა. აი რა გითხრა და ეს იმდენად უცხო იყო ჩემთვის, რომ ნუ მაშინ ყველა მეგობრობდი და ალბათ გახსოვს, საერთოდ ზოგადად სხვა სიტუაცია იყო და საგულშემატკივრო იყო ჩამოსული სულ ყველა ფორტე, ნუცა, გოგოები, აი სულ ყველა თუ ვინმე ვინმეს ვიცნობდი. და მახსოვს ნუცას კივილი, ჯანელიძის, ნატო გილო და უცებ ჩემს გარშემო ეს ხო ტელევიზია, ეს ყველა თავზე მადგას. მე ვტირი, აი ესე ვღავი რომ არ გადამიღოთ, ვეუბნები და კარგი რა. Ну ეს იყო ემოცია და სულ ვამბობ რომ რაც არ უნდა მომანიჭო ცხოვრებაში, რა სიმაღლის პრიზი, რა ტიტული, ის ჩემ ცხოვრებაში აღარ განმეორდ. Და აი სწორედ ამ ფესტივალის შემდეგ საზოგადოებამ უკვე გაიგო თუ ვინ იყო დარდი მანდულის სიმღერების ავტორი, რომელიც მანამდე კაცის დაწერილი ეგონათ. შენი სიმღერები ეგონათ რომ კაცის. არა, ეგ ბედნიერება მქონდა, კი. მესმოდა ესეთი ისინი, ხო იცი, ერთი ამ კაცთან მაქეიფა და ერთი. და მე მივიდოდი ეს რაღაცა გამხდარი, მორიდებული და როგორ და რომ დამინახავდნენ მე, მე თან-თან არ ვსვავ. არ ვსვავ, აბა ლოთიანი ქალები, ეჭქიანი. ანუ ეგეთ ოჯახში გავიზარდე. мама მყავდა კოლორიტი და საოცარი ადამიანი, დამადა თუ აი ზოგადად ნიჭიერი ადამიანი, რომელიც არის ბევრი ნიჭით დაჯილდოებული რა. ვიცოდი რა იყო კულტურა, სუფრის, ყველაფრის აბსოლუტურად და ჩემთვის არაფერი ეს გასაკვირი არ იყო და ეხა ვინც იცოდა რომ ჩემი მამიშვილი ვიყავი, მას არ უყვირდა რომ მე ასე წერდი. ესეც ვიცი რომ ვერაზე 90-იანებში ვისაც სიმღერა უყვარდა, ყველა სახლი
უბანუბან მოვლილი გაქვს? იმიტომ რომ უბანუბან ვიყავი დაპატიჟებული და ხა უარი, იცი ამ ქალაქში უარი არ არის წესი და არც მაშინ არ იყო წესი. მით უმეტეს ამ ქალაქს იცი როგორი შარმი აქვს და ზოგადად ქართველობას ეგ მიყვარს, იცი არ ვიცნობ და მერიდება არ იყო ეს. ვისაც სიმღერა უყვარს, ყველა გიყვარს. აი როგორ ყავშირდები, იცი რომ გონია რომ ნათესავია რა, რომ შედიხარ, არ არის ისკო კომპლექსი რომ ვაიმე იცი ამ ოჯახში პირველად მოხდი, იმიტომ რომ შევიდოდი ისინი უკვე იწებდნენ. იწებდნენ და შევიდოდი. მეც აქედან უკვე ვიწებდი და ჰარმონია იწებოდა და დგებოდა. უკვე იყო ოჯახი და მოვყევით აი ასე მართლა უბანუბან. ხო შენთან ჯერ ლექსი მოდის თუ სიმღერა თუ? არა, ერთდროულად მოდის. რას ლაპარაკო? უბრალოდ იცი როგორი მომენტი მაქვს, აი როგორ გითხრა, რაღაცა რო გაქვს დაგროვილი, გაწუხებს და გინდა ამოთქვა. Tu ești momenti, ara mag, vera persoar gavaget. Romomisa, Joeha, da, dam soada, ciam keto, praza soer da gice. Guja, guja, ramadevi, lamas, lamas, perevi. Vetot vili suravaze, navit vili selevi. Idek, ai sit obigak, natka mi hmerto, tvili sumravle, eșhiani kalebi. Kak nenes eșhiani kalebi? Iți rog, mertman nu gaakrosi, ara. Ubralo tu mțire sobașie, ăla peritore. Eșhiani kalebi, unda galde sam kalax, da zogadat ჩვენ ქვეყანას. Cuare harul, ai lamazi kali. Eșhi, roca aihebda, adamiani, da ukravda gitaras. Ai rogul githa, bohemurat, ara imitiro note, ara icodara. E ciarcio, arcir de bara, zogadat, ჩვენ ers. Imitor, indenat nici eri, eri vart. Dar mev ghișde bodu, e gheta, e calzet, cațet, certot, zogadat mihor. Mihor, maril mokrili adami. Maril mokrili adami, ucargat, tagagnat, cami. Ese ti kalebi, trebuie ce homar. Dau cargat imit omrom, zalian bevri, eșhe, ani kalit, au ida sa zogarit sa bușaot. Rotaviati ojahi. Ițira albat, kirat, kmaunda, da. Dau cargat imit omrom, imhela, imdena didia emigrația. Ro, ყველა კატეგორია იქ მოხვედრილი რა და საწოდაობა იქაც როცა ჩადიხარ იმ წუთში ქცემს თვალში. ქცემს ხო? აი იცი როგორი მომწია. აი ხასო დამაჟრიავა. აი იმ წუთში ხდები და გიფიქრია რომ აქ რა უნდა. აი იმდეჯერ მიფიქრია, იმიტომ რომ იმ აი რომ მოვა და თუნდაც ორ სიტყვას გეტყვი. გიჟდები შენზე, მაგრამ ზუსტად ხდები რომ აი იქიდან არის რა. იქიდან არის. უფ, კაი იყო ნათქვამი. ემიგრაცია ვახსენეთ, ემიგრაცია და რომ სიმღერას ითხოვენ ყველაზე მეტად ემიგრაციაში რომ ოფიციალური. ო, ეს ცალკე თემა. ეს ცალკე თემაა? ემიგრაციაში არის ესეთი დაყოფა. აბა, რო ჩავდივარ და მიწევს უკვე მათთან შეხება, აი მე რო წამოვედი. Ჩემ დროს იყო ჩემოცის ფერთვალება. ესე აქვს თათვლა. ჩემოცის ფერთვალება მოხატულო გამითო, შემიყვარდი მხოლოდ ერთი ნახვითო. მე რო წამოვედი, იყო მიყვარხარო ძალიან. ნუში იყო უკვე მე როცა წამოვედი. ანუ ეს არის საოცრება, ყველას თავის სიმღერა აქვს. ყველას თავის სიმღერა ახსოვს. მიყვარხარო, მიყვარხარო ძალიან. Ce romeli simgera gicoș, ce nici eu mă cuvede, mi-a pola zemetat. Tu arambo pamas. Ițira, ara egri, ara ma gamorceu. Ara ho. Raganț obamac, ra moment imit gaz, ra mona treba maxim suci. Imista mihetut, argi. Vițitro borgeu și daiba de gaiza de amază mere visa obrăvit. Romeli simgera asoțir de ba șen șoblur borgeu. Isev game, isev tova. Isev game, isev tova. Modi un ahot, pirveli samaslariani kitva. Nato, gavim chile, arstu sa siamonu ambavi. Ratom dagdevdat borgjomshi milicia da arertkhel dapat ibrebulhart chorni varonebit. Ek zalian kargat makhsos ek period. Khoitsa iragatsa ro gadakhda da ro arnanop. Es iqo 99 tseli, imiton ro me printsipshi 99-shi davamtavre skola. Gagania nu rogori sulis kveteba idgas saertot kveqanashi itsit. Nu me mkonda protesti imisi ro ber videki ik sadats unda vdgariqavi. იმიტომ რომ უბრალოდ ტერიტორიულად არ მიწყობდა ეს ყველაფერი ხელს და მე მოვაწყე იქ იგივე ყველაფერი. აქცია ჩაატარე. საოცრება მჭირდა, ნუ ვაბუნტებდი სკოლებს. ანუ ვიპარებოდი ჩემი სკოლიდან, მეხმარებოდნენ ჩემი ბიჭები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იდეალური კლასი მყავდა. ვამტრევდით კარებს, მე რას გავამტრევდი ბიჭები, ამტრევდნენ, იმიტომ რომ კეტავდნენ უკვე სკოლაში, გადარაზული იყო კარებები, რომ არ გავპარულიყავი, თან სწავლობდი ია მაგრად. ასაც ქვია, წარჩინებული რაღაცა ფრიადი, ფრიადი და უცებ ორი თვე დარჩენილი სკოლას და აურიე ყველაფერი. მოკეთ ვიპარებოდით, მივდიოდით მეორე სკოლაში, რკინიგზის სკოლაში, იქ იქაც ხო იყვნენ ახლა ჩვენაირი, ასე ვთქვათ. კი.
ideea. Sul își coate bici chemculi a halgaz do, bate moclet. Vibareb diror vasa adze guac lotsua. Avicet moclet arctan erti adgilit adzeris guerze de ik itxolob dit mama o chuen o zvante bici sandclips ormotzitre. Da, e 40 დღე, mă ვიყავი მოკლედ დღე გამოშვებით კანარეიკაში. Მოდი ვნახოთ სწორი პასუხი, სწორ პასუხს შენი მეგობარი ლევან ასანიძე გვეტყვის. 99 წელი იყო და აი ეროვნული მოძრაობა უკვე თავის ბუმში იყო, პიკში იყო ასული და სკოლას უნებართვოდ ტოვებდით, გავრბოდით, იქ რაღაც მიტინგები იყო, ისინი იყო, ესენი იყო და გავიქეცით სკოლიდან, კარები ჩაგვიკეტეს, უკანა კარები გავამტრიეთ, ბორჯომში ერთ-ერთ ქუჩაზე დაგვიჭირეს მაშინდელი, ესე ვთქვათ tabletkebi erkva eseti uazikebi iqo rusuli tsarmoebis stagvichires rogoroch tajikitno tagiqvanot da shegojni gazibalne iqo tabajnis am gazibalne do miqvanes skolashi is ukan ratkma unda es iqo 9 aprilis buntaoba borjomshi motqobli natogelashvilis mier shen moige 300 lari modi vnakhot shemdegi tema chemi stumari borjomshi daibada da gaizarda ამბობს, როდესაც ბორჯომის ხეობაში შედის, პულსი უჩქარდება და სულ იმას ფიქრობს, რა გააფუჭოს. როგორც შენ თქვი, ვიყავიო ბწყინვალე მოსწავლე, ხუთოსანი იყავი. კომუნისტი ბავშვი, ხუთოსანი, ჩოგბურთზე დადიოდი. და სერიოზულად იყავი ჩოგბურთით გატაცებული. სერიოზულად ვიყავით მთელი ოჯახი, ოღონდ და თამაშობდა ყველა არაჩვეულებრივად, დედა, მამა, ჩემი ძმა ყველაზე მაგრად. თამაშობდით ხოლმე პარებში, ზაფხულობით გამოქონდა ეს ტენისის მაგიდა. Ისეთი საკუთარი სახლი ჰქონდა და ეს იყო მთელი ამბავი რა. ჩემპიონატზე რო წახვედი? ხო, სოხუმში აღმოჩდი ჩემპიონატზე და ავიღე მესამე ადგილი. ხო და ესე მოკლედ რაღაცა ყველაფერში სპორტში კალათბურთს თამაშობდი, რაღაცა არ მიყვარდა ბევრი ცარიელი დრო. მე ვიცი რომ შენ ბორჯომის საპატიო მოქალაქე ხარ. როდის მოგაინტერესეს წოდება? 97 წელს. Plat patara. Pepcimet viqavi chem pirvel shvilze, anu medagiom ertat miviget sapatio mokhalakheoba, amitom akhsos ek tseli tore zustat itsode ro verasodes ver davinakhsovrebdi, tro 97-metchi daibada gio. Daibada gio. Da akhedan vitvli magas. Modi vnakhot natos borjomi. Albat nato da borjomi zalyan ეზე ერთი ხაზია, ნატო და ბორჯომი არ განიყოფა. რაღაცა ჩემი განუყრელი ნაწილია, ჩემი ცხოვრების, ჩემი ბავშვობის. ასე დაიწყება ჩემი ბავშვობა ბორჯომის პარკით, როგორც ყველასი, ვინც აქამდე ჩამოდის, რატომღაც იწყებენ აქედან. თუმცა ძალიან ბევრი ლამაზი ადგილებია ბორჯომში და მე შევეცდები რაღაცა ნაწილი მაინც გაჩვენოთ. აი ეს არის ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი შენობა ბორჯომში, იმიტომ რომ ბავშვობიდან ვიყავი აღფრთოვანებული, რომ მოვდიოდი აი ამ სარკეებს, უყურებდი საათობით და დღესაც ძალიან მიყვარს, ყოველთვის ჩერდები, როცა ამოვდივარ პარკში. როცა უკვე ავად იყო мама, მე გადმოვედი ბორჯომში საცხოვრებლად ბოლო ორი თვე და ყოველი დღე ჩვენი იწყებოდა პარკით. ეს იყო ორი თვის განმავლობაში ჩვენი ასე ვთქვათ ათვლის წერტილი. ავიდოდით ბოლომდე, ჩამოვიდოდით ყმერე, აქ მზეზე ვთვებოდით. მენატრება ისდრო. ეხა ჩვენ მიმყოფებით ბორჯომის პირველ საშუალო სკოლასთან, რომელიც არის ჩემი ასე ვთქვათ პირველი ნაბიჯები და ჩემი სიყმაწვილე. სკოლის მოპირდაპირედ მდებარეობს მუსიკალური სკოლა, რომელიც ძალიან აქტიური იყო ჩემ ბავშვობაში, იმიტომ რომ სავალდებულო იყო, როგორც სკოლას ამთავრებდი, ისე უნდა დაგემთავრებინა 7 წლედი და იდეალური პედაგოგი მყავდა ივეტა კუპრაძე, რომელმაც შემაყარა ეს შენობა და ყველაფერი და ესე რომ ძალიან ტკბილი მოგონებები მაკავშირებს აი ამ მოკლე ტერიტორიასთან. რა ჩემი ოჯახის წევრები აღარ არიან ამ ქალაქში, ჩემთვის სახლი ეს არის. ყველაზე მაგარი ძმა მსოფლიოში. ეს ჩემი ყველაზე კარგი мама, ეს ჩემი ყველაზე კარგი დედა. ყველაზე უცნაური ის არის, როცა ამოვდივარ აი ფოტოებიდან, თითქოს გელოდებიან, არ ვიცი, შეიძლება სხვასაც ქონია ეს.
ესეთი შეგრძნება და როცა ამოვდივარ, ყოველთვის რაღაცა განათებული აქვს სახე. Თითქოს გძნობე რომ მე. Მადლობა ამ სიუჟეტისთვის, ნატო. Borjomidan chamosul NATO-s sametitsino institutshi unda chaepalebina, magram mamisgan gamoqolilma genma gza sheotslevina da mesame musikaloshi chairitsqa. Shemdegi konservatoriashi da vitsi ro zaan magari sakhaliso istoria ga konservatoriashi chabarebis. Ano mexo su damqveba kuriozebi saertot kolokviumi iqo iseti gamotsda chven dros unda gtsodno da 25 khalkhuri natsarmoebi sagalobeli tavisi qvela khmit. Rasam. Romeli shekhvdeboda aritsodi da khalkhuri simgra. Nu me shemkhvda Naduri. Хода рагаца исети ара мокнеули сим. Оуао, хода ехаро давицқе марто. Ну заан исе момесма ра курцариен да гавчерт. Да батонисос час арицит ахалгазда. Меотхари ки вици, магра марто самгерлот меотхари сацодаоба атко да. Икнеба амқветко гамомцтелებს веубневит. Мокет самх маши да мере ყვებოდენ კურიოს რო ვიღაცა გოგო მოვიდაო და ას დააყენა ჟიური და ამღერაო და Amghere kidevats. Va amghere ta mart. Chai ritxe kidevats. Chai ritxe kid. Ise sheneqa tbilisuri tskhovrebistvisats pekhis atsqoba ar gagichirdeboda. Iseti universaluri khali khar, egreve chaebi, chaebi situatsiashi. Mamaze zalyan bevri isaubre. Martla saotsari katsi qopila mamasheni ase ambobe qol shemtkhovashi. Omarits mezaxten me. Ai shekhar omarichi. Mamam rogor gamogishva tbilishi tu u problemot. Ara, ara, u problemot. Civilurat tskhovrobdit ase ro es ragatsa aime chemi shvili ras izavs ara, absolutot, imtoro chemebi qvela ake tskhovroben da ese moqvetili ar qopilvar tbilis ubralot, ekha ese ro marto uke damkvidrebuli qav, uke momitsia rogor tsudet. Mama zalyan unikaluri tvisebi ვისქორი ადამიანი იყო ხომ ნატო? Საოცარი ადამიანი იყო. უბედური იუმორი ჰქონდა, აი უბედური, აი რასაც ქვია, ოღონდ ისეთი. ტონკი. Და ხო და ნუ ეს დედაჩემი. Ნუ აი იყო როგორი შეყვარებული, იცი მამაჩემზე და ამბობდა რომ ჩემნაირი ქმარი არავის არ აყავს. აი რა. Ულამაზესი დედა მყავდა, აი რაღაცა დიდი მწვანე თვალებით, დამწვანე თვალებს რომ გაუფართოვდებოდა რომ დაინახავდა მის ქმარს, ნუ და სულ ვეუბნეოდი დედა შვილები თუ მამათქო. ხო დედა შვილები რა თქმა უნდა, მაგრამ ამას როგორ გეუბნეოდა, იცი რა, ხდებოდი რომ იქით იყო. არა დედა, რა თქმა უნდა შვილები, მაგრამ ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება და ყველაზე დიდი ბედნიერება ის არის, რომ მე გავიზარდე აი ასეთ სიყვარულში. Და ვეუბნეოდი რომ მე დედა შენი მშურს კეთილი შური თქო, იმიტომ რომ ეგ არის იშვიათი ბედნიერება ქალისთვის, როცა პირველი დღიდან მოყოლებული, მით უმეტეს რომ დედა მწოლიარე იყო ბოლო ორი წელი და იქაც კი ეპრანჭებოდა, როცა გაიგებდა რომ არი მოდის. დედა წამისვით ლაკი თმები დამვარცხნეთ, რომ ესე იგი იქ და ნუ აი რაც არასოდეს არ დამავიწყდება, ია, ის თვალები, როცა ის ხედავდა მამას, აი ალბათ სიყვარული ქვია მაგას. ნატომ მოკლე დროში ოჯახის სამი წევრი დაკარგა. ამ ფაქტს 4 წლიანი დეპრესია მოყვა. ნატო ჩაიკეტა, სიმღერაზე უარი თქვა. ეს იყო ღმერთთან დაახლოების ერთგვარი პერიოდი. კი, საოცარი პერიოდი იყო. საოცრად მძიმე, სანამ მივეჩვიე მათთან ერთად ცხოვრებას. იმიტომ რომ მე რო ეს არ მესწავლა, ალბათ მე ვერც გადავლახავდი. სამი ჩემთვის უძვირფასესი, ყველაზე ახლობელი ჩემი სულის ნაწილი. სამივე, რომელიც მერჩივნა ჩემს საკუთარ თავს, სიცოცხლეს და ყველაფერს. თან ალბათ ხვდებით ოჯახის ფორმას, აი ეს უდიდესი სიყვარულით 4 წევრი ვიყავით სულ ოჯახის, მე, დედა, ძმა და мама. Და აქედა რომ არავინ აღარ აკავს. ეს საერთოდ სიმღერა არც მინდოდა, არც მესმოდა და საერთოდ არც განიხილვებოდა ზოგადად ოდესმე, არათუ მოკლე დროში. არ მინდოდა. ეს იყო ჩემი ძალიან ძალიან ღრმად დაახლოება უფალთან. უფალთან მე ყოველთვის ვიყავი, ესე ვთქვათ, ღვთისმოშიში და ახლოს, მაგრამ ეს კიდე სხვა რამეა. დიდი რაც უნდა ისწავლოს ალბათ ჩემ მდგომარეობაში მყოფმა ადამიანმა, მე ვისწავლე მათთან ერთად ცხოვრება. საერთოდ ამბობენ რომ ცოცხალზე მეტი ყურადღება უნდა მიცვალებულს და ეს ნამდვილად ესია. და აქედან გამომდინარე აი ამ პერიოდმა დავიწყე მე ალბათ უკვე ბიჭების წამოჩიტვა, ასე ვთქვა და უკვე კაცობის პერიოდში შედიოდნენ და მივხვდი რომ მათ აუცილებლად ჭირდებოდათ ის ნატო და პირველი ვინც არ მაპატიებდა ეს იყო ჩემი ოჯახი.
უძლიერესი ხალი ხარ, უძლიერესი. Ნუ მსგავსი რამეც გადავით, ანე და ფსიქიკა თვითონ ავაგებს რაღაცების როთა გამალობაში. Ძალიან მძიმე თემაა ხა ამაზე საუბარი არ ღირს ნამდვილად, მაგრამ ხა რასაც გისმენდი, ბრავო, ქეც ვიხრი შენს წინაშე. Კიდევ იყო ერთი ადამიანი შენ ცხოვრებაში, რომელიც არ გაძლევდა საშუალებას, რომ დეპრესიაში ყოფილიყავი, რომ ოთახიდან არ გამოსულიყავი. შენი სულთან ხუთავე. Შენი სულთან ხუთავე გიო ხუციშვილი. Კი, ნამდვილად იყო და ალბათ გიოს რო ეცოცხლა, მე კიდევ გამეადვილდებოდა ბევრი რამე, იმიტომ რომ ის ნამდვილად არ მომწევდა მაინც გასახანს, იმიტომ რომ ჩასაფრებული იყო, ეხლა გამოდი სახლიდან და ეხლა გამოდი ჩვენთან და რასაკეთებ და კი, შეიძლება 10 ჯერ მეთქვა უარი, მაგრამ მე-11-ე აუცილებლად გამიყვანდა. მაგრამ ყველაზე უცნაური ის იყო, რომ მამაჩემი დაგრძალე მაისში, 9 მაისს გარდაიცვალა და ზუსტად ერთვეში გავიგე გიოს ამბავი, რომ იყო ავად. Maia, Zuka, ყველა ვცხოვრობდით, იმაი გიორაშება, რანა ბიძზე ვართ, როგორ ავარ და ყველანაირი ბრძოლა, თუ ლოცვით, თუ იმით, რომ იქნება გიო გადარჩენილიყო, იმიტომ რომ მე მით უმეტეს, აი გიო მყავდა ოჯახის, ჩემი საკუთარი ოჯახის, მერე როგორც საკუთარი ძმა. Ну, გიოს დაღუპვის მერე მივხვდი, რომ უკვე შეიძლება ყავს ძალიან ბევრი, ია, ძალიან დიდი სამეგობრო, მაგრამ ყავს ერთეულები, ვისთანაც შეგიძლია ყველაფერი თქვა, ამოთქვა, შენი გულის ვინც გიცნობს ისეც როგორიც ხარ რა. Და ამიტომ გიო იყო ერთ-ერთი მადგანი და გიოს რო ეცოცხლა, მე ალბათ უფრო ადრე გამომიყვანდა ამ მდგომარეობით. გამომიყვანდა. გიოს ბოლო კონცერტზე მე მგონი ყველა იკავებდა თავს სტერილისგან, მაგრამ შენ ვერ იკავებდი. იცი რატო ვერ ვიკავებდი, როცა გიოს ხელი მოკიდე, იმიტომ რომ მივხვდი, რომ ხელს ვერ იჭერდა. იმიტომ რომ სრულიად სხეული ცახცახებდა, ეს ახლო კადრი ვინც არ იცის და როცა დავიწყე სიმღერა, უკვე მივხვდი, რომ გავხედე, იმიტომ რომ მე სიმღერაზე არ ფიქრობდი იმ წუთში. იმიტომ რომ ვინც კულისის ამბები, იმიტომ რომ გიო იწვა მანამდე კულისებში და ძლის ხო, ნუ წამოაყენეს და უკვე მივხვდი, რომ ეს ხელი იცი როგორ იყო, რომ უნდა დამეჭირა, იმიტომ რომ ვერ იმორჩილებდა და უკვე ეს ფორმით გავაკეთე, ესე რომ მოკიდე ხელი და მეჭირა და უკვე ვეღარ ვიკავებდი თავს. ხვდები, იმიტომ რომ ფიქრობდი ყველაფერზე სიმღერის გარდა. უყურებდი თვალებში, რომ რამე, ხო ხვდები, აი სულ დაძაბულები ვიყავი და ნუ ალბათ იმ ხელის მოკიდებაში გამოვემშვიდობე და ალბათ ყველაფერი იყო რა ის ბოლო სიმღერა. ბოლონო. ბევრი აი ამ შენი პირადული ტრაგედიების მერე შენ დაიწყე ისრაელში მაცხოვრი საფლავზე სიარული და უდიდესი შვება მიიღე, ხო? დუბლის წყალობით მოხვდი წმინდა მიწას. კი ვიყავი ადრე, მაგრამ ამ გონებით გეუბნები უკვე, ეს დაנגრეული, ყველანაირად განადგურებული და მივდივარ სად წარმოიდგინე და ну, არც კონცერტი მახსოვს, არაფერი, ამ ჩემთვის თავარია რომ ჩავიდე იერუსალიმში. კარგი და მოკეთ ტარდება კონცერტი და კონცერტზე შევამჩნიე ვიღაცა ჭაღარათმიანი კაცი, რომელიც განაბული უსმენს, რომ მორჩა ეს კონცერტი შეიძლებაო თქვენთანო საქმე მაქო და მე ვთქარი რა თქმა უნდა მეთქი. მე ომარის მეგობარი ვარო და ია ვერ აგიხსნი რა მომივიდა, აი უცებ მე ვთქარი ერთი წუთით მეთქი, დავჯექი და ჯერ მამის სახელის ხსენება სად და სულ არის ერთი თვის გარდაცვლილი мама და შოკიდან არა ვარ გამოსული და მოკეთო მე ვგიждებოდიო ბორჯომში გავიზარდეო და იმდენად მახსოვსო და შენ ისეთი მამის შვილი ხარო რომ ესო იმხელა ბედნიერებაო რომ შენო მეო მომეცაო უფლებაო რომ მოკლედ მე შენ მენახეო და ეს იყო ჩემი ოცნებაო და მოკლედ აი ესე დავიწყეთ მეორე დღეს იორდანეზე ჩავედი და ამიხსნა ყველაფერი თუ როგორ უნდა განბანა, როგორ უნდა მოხდეს. ჩავედი და მე დავარქვი მას ნათლია. და ჩვენ უკვე გვაქვს როგორც ერთი დიდი ოჯახი, მე მაქვს სახლი, მე მყავს მერაბი, ლელა, მისი შვილები, მთელი ოჯახი, როგორც ჩემი საკუთარი ოჯახი და გვაქვს ესეთი წესი, ყოველ სამთვეში მივფრინავ. დამირეკავს, ეხა უკვე მენატრები, ნათლი მე მეტი არ შემიძლია, ეხა ჩამოდი მივდივართ მოსალოცად. ესე მაჩუკა მოკლედ მამამ მამობილი რა. აუ, სასწაული ამბავია. შემდეგი 400 ლარიანი კითხვა, სწორედაც რომ შენ მამობილს ეხება. მაშა ასე. ბატონმა მერაბმა მოგატარა იერუსალიმის წმინდა მიწა და ალბაჯრის მონასტერის ეზოშიც გაჩვენა თავისი დარგული ლიმონის ხე. კი ბატონო.
Tuici, răcui amchis, da saiden chamuit anaman amchis nergi. Natalia, ce am să rogori detalii pe axos? Ești am potos răcui, ai imaz. Nu e vreun. Eu cu ce răgat să zic romaciu că am omat să răgat să aud trebat. Am atrida n-am să te-am avut cu deva urecam. Natalia, visit galia. Cum am șenes că axos zalian cargat, da mașen git răcui amchis. Da, plat juris monastre sezoșia, dar buni. Da, să-i dă nari, ce am avut anelii. Abhazeti, da. O din nehosor. Ata slas otmot cels, s-a cartul de ce am avut, da, patriarhi Ilia Meore. Mas mă pot da de delegația romelicii cu ertieti, mama Daviti Sohumi, da, cum abhazeti mama Daviti, ahla agarari toțhali, a sonos vertva, da, man ce am avut, da, limonis nergi, romelici daugi juris monasterși. La dridan a zis da irga da gaizar da intridan is gahta naturis he. Isetili naturis he, vinski mis napops mokripaus. Quella peri usul deba. Absolutul azori basuhia e siho naturis he. Abhazet din ceamut al limonis he, șen moige otras ulari. Salutari Adamian. Salutari Adamian da jamsi. Teni rameiți. Aba modi ne-a hot ce am de ghitema. Nada scorba și sizmrebs, gansa cu trebuli adgili ugiraus. Manici se odisați gardat sulili ogiahis evrie sizmreba, tila tunda ihos. E. Sizmars auțile platoane, ce pnișnelobas. Ai ariro, ai vihseneb, vihseneb, magram vera. Vera. Ariro, ai iciraș exemplu, tu uite, proragața tota vernahe, argi sizmari, magram armaxos. Dar ariro, ai se concretul at maxos. Kedzleva, ai snișnebi, ai copilul. Ara, mehșirat copilul, arit absolvar. Sadgat simitoro mitkuia uari, ai dau și tu apirebdi, mi-au rătrat sadgat cam xavrebas. Cu gata mitia, imitoro ai ragat ai seti nișnuli, momsul iaro arara. Marta Lieru, de sat șeni gardat sulit zma, mamuka, ho? Gesis breba, șirat gebulo pro ai vigat sa amat, hteba, bat. Mamuka, gazle, nișnepstu? Ara, mamuka, ăla zah șirat ce mi-ți mame si zmreba. Iți rogoram, ca uzdat stili, mamuka, romodis, viciro, vigat sas. Modis mașii roți romeli gata ce mi-o jachis, ef sunt dacă ucirtez. Magram zust atviciro cu la pericarga ticneb. Magu epsro me mere daușat arșe uhte ragața spanikit. Uhtebi arșe imitor roța mamu ca sunt acolo, piciro cu altul cu la perim șuida ticneb. Zogada te rog dau cu erdi am cu la perim martla sau treba. Avșiri. Ari sa aravin ar tu casru arar se bobs avșiri. Nu șenesc avșiri ipovne. Ola adamiani ipovis rogurtski. Tundeți gaiazre, pimitoro, escola periese, arcreb. Da, to copilă și într-o oră, deci ai vihat să scardați lui Adzma, Anda, Adzalian, Canic, Tista, Uthovia, Șenta, Saubari, Șeni, Camut, Stile, Bizgazia, Rebar, Ceva, Șengan, Migiție, Getira, Mei. Ei, Radkma, Unda, Adzalian, Șira. Imdenat, Mimaciuia, Sorat, Minda, Gamigot, Gardat, Soalebas, Imdenat, Miveciuie, Dat, Kivils. Ro, rogur gîtxa, skelk anianik iar xtebi, gakhuave buli xtebi, ukei, ce ule privat, roca vigeb gardat soalebas, ukei, me vici am cu la persmere ramu, cu bada ukei, ubraut, vici cep mosaxenie bășii, mis mosaxenie bășii, dar vici ro, pirveli e sunt aget. Sana mi ci irsupali, aze vermo, disme ukei, vici cep mis mosaxenie bășii, trois mis tu sau cilebelia. Da, ყველაზე დიდი, აი რაც განვიცადე ამ ბოლო პერიოდში, იყო ზურაბ აკურაძის გარდაცვალება. Ჯერ განვიცადე რატო, იმიტომ რომ ძმებს ჰქონდათ საოცარი ურთიერთობა. Ეს იყო საოცარი სიყვარული ცავსე დედმამიშვილობა და სულ ერთად იყვნენ, იგივენაირად ცხოვრობდით ჩვენ, მე და ჩემი ძმა. Და როცა ვხედავ ამ დონეზე შეყვარებულ დედმამიშვილებს და მით უმეტეს მათ შორის შეიძლება რომ ერთი აღარ იყოს, ნუ მანგრევს. Მახსოვს რომ გივის უთხარი, როცა უკვე ზურა აღარ იყო, მე დამირეკა რომ ძა ვატყობდი რომ დეპრესია ქონდა. Ო, აბარა. გივიკო მე უთხარი, უბრალოდ ისწავლე მასთან ერთად ცხოვრება მეთქი. Შეეცადე რომ ისწავლო მეთქი, იმიტომ რომ სხვანაირად ძალიან გაგიჭირდება თქო. Mi ar vici ramdenat, mara mi vici rogivi amașețlips. Mi am agalit, dragi, ce ule privat, ai? Medea bice, bi, suragat sa zvihsene, pogon, trem lam de agar mi vtivar. Ce ule privat, tu ca rogor socas, ce ule privat, opit, schovre bașiv, schovrop, ce mți mastanerta, da ce mogeht. Modi nahot ce mdegi oraslarieni, kit hoaga, gonde sa idul da guit hari, ghio, huzișuli z romeli, ojahuri relicuia, nahesizmași, romlis gamș, gaune bam, tirilam de mihuana, ghio smeugle, maia.
Mesizmra. Aba. Ai zis tavi si avangardul de gomare obaj, sad gat garboda. Hoda, toalșim, am putut beceti. Dacă zau, eseti te negatice, da, ghiura, beceti, ghiketi, am șenu, e zarici, e beceti. Eso ce ule privi beceti, o arge gonoso. La mi si mohsna, o arșe izlebau. Meu garbiva, roiha, mogat mečkare bau, da, nu, dar o gamo vihuice. Ai beceti, ai hoice, ai ragața, gama huile bula tamcea. Radcva unde e ca gavi cu ceva ureca mai ias. Mai am eut chargiu, mesis mra metki, dar am echuar modul si se titre metki, da, imi toro. Metkui la ara per sar na hulo, par mai ucna uri. Angarda, ai ragața unda modul iodes, ra. Meut chargiu, ești bece di. Rabeci ai de conda, mă uit chiar, eu conda, ți-am mixeni, ise, atrat, mitrat, coro, amis, mohsna, nato arș, da, vai meu, nato ar gama kisho, mai am eu bne. Garda ți-o alebam de ce-o tahni, ta drăguca, ca ahtomaro, da, iți o, gadzura, o ciueni, corzi, ili, speci, edio, da, da, gargao, da, ți-a vidat, da, tetri, ocro, speci, edio, meți gami, eta, da, titonac, da, arasot, de sarmo, ihsna, mitrao. Hoda, izustat, am tonit, ro, am beci, de smohsna, o arșe, izlebao. Este dami bara, o mai am mit chada șeno sa ai danici pece de sambaviot. Mă uitare, Adamiano, modi sicta, mă ubne, va si zmarși de arvici, mă uitare, abece, adică cruarunda mă ixnatko. Na, heșeni zbece, dimere. Ma ce e, negam, mi gzam na surati, roza mă uita, na ghion, da, este tite bite aut ca da ne. Modi, na, hot story pasuhi. Na, tot dami reca, dami tharu, dami si zbrakio, da, dami qua. Rosat gat fi gavit, o harmax rosat o dar gadiot, da o spetce de șevam cnio, da da uza chiar, rabece de gigeti, da motreal, da o da mitraor, es ambece de smoxna arșeit, le bahelit, da nu da uza viset irile ami var, da imitoro, esi hoce ni corti ne bistre, da kios gardat farle bis. Am tine metuis mere noiembrie, atomire gazda, interes mi probam sismars. Absolut uracori, pasuhia este cu Dios mier, șepetili becedi, șen moige ora silare, da jam și gaus hra silare. Modi ne-a hot bolo meot he tema. NATO პირველი ქორწინებიდან ორი ვაჟი ყავს, გიორგი და ლუკა ჭოხონელიძეები. ხუთწლიანი თანაცხოვრება ოჯახის დანგრევით დასრულდა. შემდეგ იყო მეორე ქორწინებაც, თუმცა დღეს ნატო მარტოა. Თავისი ცხოვრების მთავარ მამაკაცებად კი თავის ვაჟებს მიიჩნევს. Ნამდვილად ეგრეა გეთანხმები. Ოხ, როგორი დედა იქნები, როგორი ვაშკაცური დედა იქნები, როგორი მეგობარი უფრო. Მეგობარი ხო? Შენ გენაცვალე, ისეთი სიმღერების ავტორი ხარ, რომ ასე მგონია, რომ ბავშვებიდან შეყვარებული უნდა ყოფილიყავი, სულ ვიღაცა უნდა ყვარებოდა. Იცი რა, ზოგადად სიყვარული უნდა გიყვარდეს. Არ უნდა დაანშტო, რომ მარტო ეს არის ქალის და მამაკაცის. ზოგადად უნდა შეძლო ეგეთი სიყვარული და მე ვფიქრობ, რომ მადლია რა. როცა მეგობარი გიყვარს ეგრე, აი მონატრებით რომ შეგიძლია ჩაეხუტო. Შეყვარებული ხშირად ყოფილ ხარ ისე მამაკაცზე. Კი, სკოლიდან სულ ვიპრანჭებოდი, სულ რაღაცა მეპრანჭებოდნენ. სულ გატაცებული ვიყავი. მართლა? მერე დამემსხვრეოდა ეს გატაცება, იმიტომ რომ აი სულ რაღაცა პრინცს ვეძებდი, თავისი ღირებულებები თაუცილებლად და ხო იცი რაღაცა ხასიათებს რო ეძებ მამის, მამის, ამის, ხო რატო არის ეს ასე, მაგრამ ეგრეა. ო, შენ ისეთი სტანდარტები ქონდა გენაცვალე. არა, ხო და სულ ვეძებდი ამ ტიპის ადამიანებს, მაგრამ სამწუხაროდ ნუ ეტყობა ეგეთები იმაში არიან უმცირესობაში. Ერთეულ ქალბატონებს აქვს და ალბათ უბედნიერესია ვისაც ეს აქვს ეს ხვედრი, მაგრამ მე მაინც ბედნიერი ქალი ვარ, იმიტომ რომ აი ესეთ გარემოცვაში მომიწია ასეთი კაცების გვერდზე ცხოვრება. Და სხვათაშორის ჩემ შვილებშიც ის მარცვალი ჩავდე და ვეცადე ყველანაირად, რომ ის ღირებულებები ქონოდათ, რაც მე ზოგადად მამაკაცი ძალიან მიყვარს. ნატოს ცხოვრებაში ახალი ეტაპია, ავტოშემსრულებელი თავის ვაჟებთან, ჭოხოებთან ერთად ამღერდა, რამდენიმე თვის წინ კი გახდა დედამთა. აბა, შემო უფროსმა ვაჟმა მოიყვანა ცოლი. შემო მემატა ჩემი ფერია გოგო და მადლობელი ვარ უფლის, იმიტომ რომ იმ ღირებულებებით ცხოვრობს ანეტა, რასაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ. ღერის? Ara, Aneta pianistka, nu is clasicosia da ucraus. Eha veubnevit ro modi eha chuens kenats ragatsat ko, magram vaparebt ro amoigeh ma veubnevit daiqes simgheram. Luka, sheni umtrosi vaji. Genetika mar moasona da su ragats ramodenime tslis cin vikhilet proektchi. Cinvalet imghera. Shen tvisaots arsachukars veze. Da radgan sevda. Chemi gmerti.
იცოდი რომ ამ პროექტში გამოდიოდა? საერთოდ ორი დღე დაიკარგენ. ხდები მიდიოდნენ დილით და ხამედ ეს არ არის რა ამათი თვისება რომ თანი არ ვიცოდე სად არიან რა იმიტომ რომ არასოდეს არ უშლი ხა ისეთ როცა რატო მიდიხარ. ხოდა შემთხვევით ჩემი მეგობარი გადაეყარა კახეთში. ხოდა მირეკავს და კაჭრიჩი შეხვდნენო ჭოხოვები და ხო იცი დავიბენ იმიტომ რომ მე არ ვიცოდი და ui, mă uitam, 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 მაგრამ მართლა არასვენებს ეთყობა გენეტიკა და მაგრამ შენ სიმღერებიც ხო დაუწერე უკვე შენ შვილებს? კი, ჯერ ერთი დაუწერე ესე ოფიციალურად და პრინციპში ეს იყო ჩემი პირველი სიმღერა ამ ყველაფრის მერე და ასე ვთქვათ ლენტი გავჭერი. მე ვიცი რომ თქვენ ახლა ტურნეებშიც აპირებთ წასვლას. კი, უკვე იგეგმება მოვიარეთ ერთი პირი ტურნე მე და ჭოხოებმა იტალიის. კარგად ვცნობ ბიჭებთან ერთად თავს. Imitor რომ მიჩეული ვიყავი გიოსთან ერთად დუეტი, საერთოდ სოლო სიტუაცია ჩემი არ არის და არ მიყვარს. მიყვარს როცა ბევრი ვართ სცენაზე და ამიტომ ეხა ჭოხოები მივსებენ და ასე ვთქვათ, ნენელა სკოლას გადიან. რა თქმა უნდა, მათაც სჭირდებათ ზრდა. Და ვფიქრობ, რომ ეს კონცერტები მათთვის თითოეული კონცერტი არის თვითონ აბიჯით და თუნდაც პატარით გაზდა. Ახლა კი ვთხოვ ჭოხოებს სტუდიაში ანეტასთან ერთად. გამარჯობა. დედა სამსახურებიდან მოვიდნენ. როგორ ახარ? ჩვენივრად. აი განწყობაზე, კარგად მოისვენებს ადამ. ანეტა, შენ გავნა დავწო, როგორი წარმოდგენა ქონდა მომღრალ დატო გელაშულზე და როგორი აღმოჩნდა ის, ოდესაც მის ოჯახში აღმოჩნდა? Როგორი წარმოდგენაც ქონდა პოზიტიური, ძალიან თბილი, ძალიან უშუალო და უბრალო ადამიანი. Ასეთი ადამიანი დამხვდა და ამით ძალიან ბედნიერი ვარ. Აბა როგორია ნატო ოჯახში? ნატოს ხო ძალიან ბევრი სენდაა გადატანილი. აი თქვენ როგორ უკლავდებოდით ამ სევდას? როგორ ეხმარებოდით ნატოს სევდის გადაგორებაში? ნატოს სევდის გადაგორებაში ვერ ვეხმარებოდით, მინდა გითხრათ, რა იმიტომ რომ როცა სევდა აქვს ხოლმე ქალბატონ ნატოს ეს მარტო. ხო და თავისთავად თვითონ ესე ვთქვათ ლახავს ამ რაღაცა შიდა ბარიერი. ამ დროს თქვენ უფლება არ აქვს? ჩვენ ვართ განზე. ეგ სევდა ითარგმნება ხელოვნებაში. ხელოვნებაში. Ну რად მოაქვს ინსტრუმენტთან ან ლექსად ან ეს. და მე სასწაულები იწერება რა. მე კი იცის რომ ეგ სევდა მოვაცავოთ. ეხლა ის რეალურად ის სიმღერა აღარ არის. აღარ შეიქმნას. ო რა მაგარი. ამაყობთ რატომ? რა თქმა უნდა. ამაყობთ რომელია? აი ესე წელში კი ცოტა მოხრილი ვარ, მაგრამ აი შინაგანად გამართული. Trio სიმღერი ხარ ხო სწორია? Მე მღერი ვარ სოლოს, მე რაღაცა სიმღერებში მე და ლუკა მღერი ვარ დუეტებს, ამათ ძალკე დუეტები აქვს და რაღაც სიმღერებს ერთად. ერთად. ანეტა, შენ როდის ჩაერთვები ამ სიმღერის? ანეტა მე ჩადინეობს და ექნება ხმა საფადასების. ჯერ ვერ ბედავეთყობა ხო? თქვა უნდა ხა, ამას ცოტა მეტი სითამა მეჭირდება და ხო თავისუფლებადან. კარგი ძალიან. შემდეგ ო 500 ლარიან კითხვას შენი შვილები დასვავენ ჩემო ნატო. აბა გთხოვთ? მე დაგიო პატარები რო ვიყავით ერთი 14 წლის. 14 წლის რაღაცა ესეთი ინციდენტი იყო, როცა ჩვენ შენ გატყუებით ჩემო დედა. ვაი? ორი კვირის განმავლობაში რაც მე რე ვთქვათ საიდუმლოს ფარდა აიხადა და ყველაფერი საშკაროზე გამოვიდა. ორი კვირა მატყუებდით? კი, აი პატარები რო ვიყავთ, 10-11 წლისები და სკოლის პერიოდი. სკოლის შატალო? სკოლაში რო არ დადიოდით? ხო, და სხვაგან მივდიოდით. კი ბატონო, ბებოსთან. ბებოსთან. ბებოსთან დადიოდით. ისად მივდიოდით. არა, ეგეც არ ვიცი, ეგ მაშინ არ დამაცადეთ, თორე უნდა გადამამოწვევა. მე შეკპირდით, რომ ვიდეოს ამოვყრი ყველგან თქო. ვაიმე! მართლა? ხო, მაგრამ ვერ რა მოყარა, რა მოაგდო? არა, ხა რა მოუყრია, მოუყევით რაც ხდებოდა და როგორც. სად იმყოფებოდით ორი კვირის განმავლობაში შატალოვზე? სად დადიოდით? ერთი კარგი მეგობარი ყავდა, მოვიკითხავ აქედან, იცის ვინცაა და როგორც. და სკოლაში დავდიოდით ხომ დავყავდით რა და ეხლა როცა რაც ფულს შევაგროვდით ხოლმე და ლუკა პირველი გაჩერება იყო მაკდონალდი, მე მივდიოდით იმასთან ჩაიხანაში. აჰა. ეგ აბანო თუბანში. არა, ამათი წოლი. აჰა. და ნუ რაღაცას ხან მან ქარისტარებას ვსაუბრდით ხანის ან რაღაცა რაღაცა მოკლედ კარგად ვადავდი დროს ორი კვირა. აა ესე იგი იქ მქონია მე მთავარი საქმე ხო? იმას მოუკლა. აი ეს ამბავი უკვე დამთავრებულია. დიახაც ესეც იყო ორკვირიანი შატალოები იყო აბანო თუბანის ჩაიხანაში და მაკდონალდში ძალიან კარგი ის არის.
დაკავშირება. მერე მიზოდით ბებოსთან. ბებოსთან. შენ მოიგე 500 ლარი, აბსოლუტურად სწორედ გაეცი პასუხი. ჯამში გაქვს 1400 ლარი. მე თქვენ წარმატებებს გისურვებთ, გიო ლუკაჭო, ხო? არა, ეს სასწაულად გიო ლუკაჭო, ხო? დავიმახსოვრე წეღარო თქვი. ეს კი ანე გამოდიშო შენ ხარ ჭოხო. გიო და გამოდიხარ ჭოხო. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა ანეტა, რომ მოხვედი, ვიცი რომ ძალიან დაკავებულები ხართ, მუშაობ და ასე შემდეგ და ეხა ხო იცით რომ სიმღერის გარეშე ვერ გაგიშვებთ. აუცილებლად შემოგთავაზებთ. ზამთარი მოდის თოვლიდან მოუძღენია თოვლიებს ჟარჟან რომ თოვლი მოვიდა ერთად გვათოდა ორივე ჩვენს ეთერში რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ შევეცდები გაბიკო, რომელმა გავლენიანმა ადამიანმა დააკარგვინა სამსახური ნატო გელაშვილს. თანამდებობის დაკავების შემდეგ კომპოზიტორი ისე გაანაწყენა, რომ ნატო დღემდე ვერ პოულობს პასუხს, თუ რატომ მოექცა მეგობარი ასე. Ავლი კონვერტი კვლავ ეთერშია და მე სტუმრად ყავს უნიჭიერესი ქალბატონი, კომპოზიტორი ნატო გელაშვილი. ნატო, შენ არავის არ გიოხარ, მართლაც რომ არავის არ გიოხარ, ისეთი საოცარი ხარ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ. ჩვენს გადაცემაში დადგა ფარული კონვერტის დრო. საინტერესოა. გთხოვთ, შემოიტანოთ კონვერტი. საინტერესოა. შემოიგე 1400 ლარი, ყველა კითხვას აბსოლუტურად სწორად გაეცი პასუხი. გაგვანდე ესა თუ ის პატარა მცირედი საიდუმლო შენი ცხოვრებიდან, მაგრამ ახლა დადგა 5000 ლარიანი კითხვის დრო. ეს კითხვა წერია ამ კონვერტში. ნატო, გთხოვ, გახსნა კონვერტი და წაიკითხო. საინტერესოა. აჰა. აბა, ნახოთ. მაყურებელს ვეტყვი, რომ ამ კონვერტში წერია იმ მინისტრის სახელი და გვარი, რომელთანაც ნატო გელაშვილი ბავშვობიდან მეგობრობდა
Manki, თანამდებობის დაკავების შემდეგ, კომპოზიტორი ისე განაცხადა, რომ ნატო დღემდე ვერ პოულობს პასუხს, თუ რატომ მოექცა მეგობარი ასე. Ეს რა თქმა უნდა, არ განიხილება. არ განიხილება. Რა თქმა უნდა, ჩემოია, თქვენ კონვერტი საიდან მოხდა, არ ვიცი? Წვავ, კონვერტს უკვე აუცილებლად. Აუ. Ასე უცებ არავის დაუწვია ეს კონვერტი, ნატო. Ეს რა საერთოდ არანაირ ფულად არ ღირს, არათუ მეგობრის. Არც ნაცნობის, არც უცნობის ჩემო საყვარელო. Საერთოდ ფულად არაფერი არ ღირს. Თუმცა ეს იყო რაღაცა ალბათ ყველაზე მძიმედ რაც შეიძლება იყოს ადამიანმა რომ გადაიტანო ეს არ არის სამსახური ყოველთვის ყველაფერი რაღაცა იცვლებას რაღაციდან მოდიხარ სადღაც მიდიხარ მაგრამ გააჩნია უბრალოდ როგორ მოგექცევიან შენ ცუდად მსახურებ თუ არა ამ შენ არ იმსახურებ ამ მოქცევას მაგრამ არაუშავს მე დიდი ხანია მიუტევე ყველას და მინდა უსურო ჯანმრთელობა კარგად ყოფნა წინსვლა და ბევრი, ბევრი.